ცალი თვალით შევხედე მამუკა ხაზარაძის პრეზენტაციას ანაკლიაში, ლაზიკაში და ნახე ამ კრიალოსნიანი ბიჭების შეკრება და მოთქმა იმაზე, რომ ერთი და იგივე წრეზე დავდივართ 30 წელი და უნდა გავარკვიოთ თურმე ამ ხაზარაძემ და ამ კრიალოსნიანმა ბიჭებმა თეთ ფართხულა დასაცმელს ჩაცმულება უნდა გაარღვიოს ეს წრე. ხაზარაძემ უკვე გაარღვია ეს წრე. ანაკლიის სპორტი, იგივე ლაზიკის სპორტი უკვე დამთავრებული იქნებოდა თუ არა ხაზარაძე და ის შანტრაპა, რომელმაც ხარი დაუჭერა ბიძინა ივანიშვილს 2012 წელს. ამ ხალხმა მოიყვანა ივანიშვილი, ამ ხალხმა მოიყვანა ზურაბიშვილი, პირადად ხაზარაძემ დაწერა წერილი გასული წლის არჩევნების წინ, მართლა ხარ გონია რომ სკლეროზი გვაქვს და რაშუაშია ხაზარაძე და ლაზიკის ანაკლიის სპორტი ერთმანეთთან. ანაკლიის სპორტის, ლაზიკის სპორტის ფული უკვე იდო საქართველოს რკინიგზის ანგარიშზე და 2013 წლის ბოლოს ეს სპორტი იქნებოდა დამთავრებული და ის იქნებოდა ქართველი ხალხის საკუთრება. არა ოლიგარქის საკუთრება, არა ბარიგის საკუთრება, არა მორიგი მევახში საკუთრება, ქართველი ხალხის საკუთრება. მერე ივანიშვილი მოელაპარაკა ხაზარაძეს, ერთად გააჩერეს სპორტის შენებლობა, მერე ერთად მიითვის ეს სპორტი და ეხლა როცა აშენდეს ხაზარაძის საკუთრება უნდა იყოს და ხაზარაძის ჯიბეზოდა იმუშაოს და ქართველი ხალხი რაშუაში აქვს საერთოდ. ქართველი ხალხისთვის ეს სპორტი აშენებული იქნებოდა უკვე დიდი ხნის წინ, თუ არა ხაზარაძე და რა თქმა უნდა ივანიშვილი მისი პატრონი. მერე ერთმანეთში ვერ მოელაპარაკეს, ამან ცოტა ზედმეტი მოინდომა და ივანიშვილი მოადო თავში. მართლა ხვალ ბნელა. ერთი მევახშე ივანიშვილი არ გვეყოლო, ეხლა კიდე ვიღაც უფრო წვრილი მევახშეები დაემატოს ერთი მევახშის ბატონობის მერვე წლის თავზე. მართლა სულელები ხვალ გონიათ თქვენ ქართველები და მართლა ხვალ გონიათ რომ ყველაფერს მოითმენენ. საქართველო დაუბრუნდება სწრაფ განვითარებას მევახშეების და კრიალოსნიანი ბიჭების მმართველობის გარეშე. ბიზნესი საქართველოში იქნება დაცული. საქართველოს შემო 10 მილიარდ დოლარი ინვესტიცია, საქართველო იქნება ერთი გადასახადის ქვეყანა, საქართველო იქნება სწრაფი განვითარების ქვეყანა და საქართველოში რა თქმა უნდა იქნება ლაზიკის სპორტი. ამას მეგეუბნებით მიხეილ სააკაშვილს, მას არც ერთი დაპირება, ჯერეთვი არც ერთი დაპირებაში არ მოუწყები ხარ და ყველაფერი შევასრულე. და ამათი დრო არასდროს არ ამათი დრო წავა და ამათი მეორე მევახშეების დრო არასდროს საქართველოში არ დადგება. ამაში ვარ დარწმუნებული. აბა თქვენ იცით, საქართველოს უნდა გაქენდეს.